Ниньяс Багим, Худрода Дахвецели Гаремо, Магал Квалифициури Момсахуре Персонали, Цоцхали Музыка Дарацим Тавария, Тана Медрове Да Традициули Имерули, Аджарули, Мегрули Самзареуло. Эту эт Сопел Тхилнаши, Велур Бунебаши Арсебул, Ресторан Ста Гаат Арет Дауиц Гари Сагамоебис, Сакварел Адамияне Танертад. Куэбис Объекти, Парто Спектрис Мохмаребелзия Гатрули, Ниньяс Багит, Куэни Гемриэли Арчевани. Განსხვავებული დარბაზები, ინდივიდუალური კუპეები, ქართული სამზარეულო, ცოცხალი მუსიკა, მაღალი სერვისი და ოპტიმალური ფასები. Ეს ყველაფერი ბუნებაში გართობის მოყვარულებს ნინიას ბაღში დაგხვდებათ. 2017 წელს შექმნილი რესტორანი ლამაზი და დახვეწილი ინტერიერით გამოირჩევა. დაიწყო ესე, რომ 2017 წელს საერთოდ არ ვიყავი ამ ტერიტორიაზე ნამყოფი, აი ამ კუთხეში, რასაც ქვია თხინარი. Შემთხვევით გამოვედი, დავათვალიერე, მომეწონა ბუნება, მდინარე. Выкидет из сарели мица орма пировнеба. Шевкмеди чуени шромит из хвалапери. Срулият сарели мица иго. Наргавеби. Но из магали рад сари эхлахеби с хвалапери иго. Маграм шенобеби, патара наргавеби, дизайни. Хвалапери чуени таре шекнули ори адамияни шромит. Да. Равици ძალიან მოწონთ უყვართეს ადგილი, მე ძალიან მიყვარს ჩემი სახელობისა ტერმინი იყო არის ესეთი ნინიას ბაღში ხო არ გონია თავიო და თვითონ რო ნინო მერქვა გადავწყვიტო რომ ეს დამერქვა სახელა და სხვათა შორის მომსვლელსაც ძალიან მოწონს ეს რომ ქვია ნინო. Გემოვნებიანი მუსიკა, უმაღლესი კლასის მომსახურება, უგემრიელესი კერძები და მყუდრო გარემო მოსულ სტუმარს სასიამოვნო განწყობა შეუქმნის და წარუშელ შთაბეჭდილებას დაუტოვებს. Აქ არსებული ველური ბუნება გულგრილს არავის დატოვებს. Ყველაფერი ნატურალური გვაქვს და გემრიელი, ყოველ შემთხვევაში მომხმარებელი ძალიან კმაყოფილი ყავს და ვცდილობთ უკეთესი გავხადოთ ეს ყველაფერი, უფრო განვითარდეთ. Ресторан Садамагл квалифицирует мумсахуре персонал Зертроула, сама си адамьянис маспинцлоба шеудзлия. Стумреби керцепс магали донис сервисис пиробеб сада састям ону гаремоши да агемовнебе. Шесац лебелия гвинис дегустациец маранис пиробебши. У первелес овлиса родисац ресторан ши мюдивар. Первелекши курадгевас вакцем састям ону гаремос да симфидес. Рац могэхсеневат ниниас бахши овенхи каргада. Меоререкши საკვებს პროდუქტს, პროდუქტის ხარისხს, გემოვნებას არის ყველაფერი კარგი, როგორც სასმელის მხრივ, აგრეთვე კერძების მხრივ. Ჩემი რჩევა იქნება, რომ უფრო მეტი ადამიანი ეწვიოს ამ ადგილს, მართლაც ულამაზეს გარემოშია, ულამაზესი ბუნება, სასიამოვნო გარემო, სასიამოვნო მუსიკა და რაც თავარია, ყველაფერი ნატურალური პროდუქტი და ყველაფერი კარგი. Ნინიას ბაღის მფლობელები გაჩერებას არაპირებენ და სამომავლოდ ამ სფეროში მიღებული ცოდნითა და გამოცდილებით სხვა ფილიალების გახსნას გეგმავენ.